პარტების რევოლუციისა და ფარული ჩანაწერების სკანდალის შემდეგ მსოფლიო მედიაში საქართველოს მოდის განხრით განიხილება. მადლობა თბილისის მოდის კვირაულს, რომელიც ქართველი დიზაინერების პოპულარიზაციასთან ერთად ქვეყნის საერთაშორისო პრესტიჟის ზრუნვას უკვე მეცამეტედ იწყებს. პროექტის წარმატებულობის მანიშნებელი კი ამ უკანასკნელის მხარდამჭერთა რაოდენობა. სახელმწიფო უწყებების გარდა Fashion Week-ს კერძო სექტორიც აქტიურად უჭერს მხარს. მოგეხსენებათ, რომ წელს კვირაულის მასპინძელი სასტუმრო რუმსი იქნება. სწორედ ამ უკანასკნელმა უმასპინძლა ბოლო პრესკონფერენციას, რომელზეც ჩვენებების ლაინაპი და VIP სტუმრების ვინაობა გახდა ცნობილი. ამ მნიშვნელოვანი სეზონი იქნება, რადგან ჩამოდიან ძალიან ბევრი სტუმრები, საერთაშორისო პრესის წარმომადგენლებს გულისხმობენ და ეგრეთ წოდებულ ბაიერებს. თბილისის მოდის კვირაულს დაესწრებიან საპატიო სტუმრები. გვეყოლება 25-მდე ქართველი დიზაინერი, რომლებიც წარმოადგენენ შემდგომ ზამთრის კოლექციებს. როგორც იცით, რუმსი არის ქართული ბრენდი, შემავალი აჭარა ჯგუფის, აჭარა group hospitality-ში. შესაბამისად, ანუ ჩვენ ვართ პარტნიორები ყველა იმ კულტურული ღონისძიების, რაც საქართველოში ხდება, თითქმის ყველასი, რა თქმა უნდა. ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტი, ქართული კულტურის პოპულარიზაცია ქვეყნის გარეთ და შესაბამისად, ანუ მასპინძლობთ ძალიან მნიშვნელოვან სახელოვან სტუმრებს მსოფლიოდან. მოდის კვირაულის დეტალების გარკვევამდე წელს განხილვის თემა საქართველოში დემნა გვასალიას ვიზიტი გახდა. ქართველი დიზაინერი, რომელიც ცოტახნის წინ ბალენსიაგას სახლის კრეატიულ დირექტორად დაინიშნა, თბილისს სპეციალურად მოდის კვირაულზე ეწვევა და დიზაინერებთან დახურულ შეხვედრასაც გამართავს. წელს დემნა იმის გამო, რომ აქვს რა თქმა უნდა შეზღუდვები, რადგანაც იგი არის ბალენსიაგას სახლის კრეატიული დირექტორი, მას სწორედ ახლა ხანს ჰქონდა ჩვენება პარიზში თავისი ბრენდის, იგი ჩამოდის თბილისში ქართული დიზაინერების მხარდასაჭერად და ექნება ეგრეთ წოდებული ბრანჩი, რომელიც რუმს თბილისში გამართება, ეს არის 2 აპრილს და დაესწრებიან მოქმედი დიზაინერები და ასევე აკადემიის სტუდენტები. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ყველაზე მოდური ღონისძიება 31 მარტიდან 3 აპრილის შათვლით სასტუმრო რუმსში გამართება. იგი ჩვენებების დარბაზს, პრესრუმს და სამუშაო შოურუმს გაერთიანებს. სწორედ ამ ძირითად პოდიუმზე წარსკებიან ქართველი დიზაინერები 2016-17 წლის შემოდგომა ზამთრის სეზონის კოლექციებით. პარალელურად გამართება ჩვენებები რამოდენიმე სხვა ლოკაციაზე, მათ შორის თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში. მოდის კვირაულის მეცამეტე სეზონი საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს, კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს და ქალაქ თბილისის მერიის მხარდაჭერით ტარდება. შემოქმედებით ინდუსტრიის ფარგლებში ასევე მოდის ინდუსტრია ერთ-ერთი პრიორიტეტი არის, სადაც ჩვენ ორი მიმართულებით გვინდა ამ დარგს ხელი შეუწყოთ. პირველი ეს არის საერთაშორისო ცნობადობის ამაღლება, რადგან მნიშვნელოვანია ქართული მოდა, რომ დაიმკვიდროს საერთაშორისო მასშტაბით თავისი ადგილი და შესაბამისად ქართულმა დიზაინერებმაც, და მეორე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, საერთაშორისო მყიდველებთან, ანუ ბაიერებთან დაკავშირებით. ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის ის, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი შემოქმედებითი ინდუსტრიის განვითარებისთვის. აი, სწორედ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ქალაქისთვისაც და ქვეყნისთვისაც. როდესაც კონკრეტული ინიციატივები, კონკრეტული წარმოება, კონკრეტული, ასე ვთქვათ, ხელოვნება შეიძლება ინდუსტრიაში გადაიზარდოს. ჩვენთვის ნამდვილად პრიორიტეტულია, რომ მოდის ინდუსტრია საქართველოში განვითარდეს, გახდეს უფრო მასშტაბური, იყოს ძალიან დიდი დაინტერესება და მიმზიდველობა, ასე ვთქვათ, ქართული დიზაინერების მიმართ. ამ სეზონზე თბილისის მოდის კვირაულის ოფიციალურ განრიგში ქართველი დიზაინერების 20-ზე მეტი ჩვენება, გამოფენა და პრეზენტაციაა დაგეგმილი. მათ შორის არიან ჩუბიკა, გიორგი შაღაშვილი, დალოოდი, ლაკო ბუკია, მარიამ გვასალია, მეჩენდმეჩი და სხვა. თბილისის მოდის კვირაულზე პირველი ჩვენებითა და კოლექციით წარსდგება მაყურებლის წინაშე სალომე ღვინიაშვილი. ასევე კვირაულის განრიგშია ანუკი, ლალო, მორიზლავ და ამერიკაში მოღვაწე გვანცა სალაყაია. კაფსულა კოლექციას წარმოადგენს ხელოვანი ირმა შარიქაძე. ამჯერად იგი ტანგოს პერფორმანსს გამართავს. თბილისი Fashion Week-ის მეცამეტე სეზონის დახურვის პატივი კი ამჯერად გიორგი შაღაშვილს ხვდა წილად. დიზაინერი, რომლის სამოსიც ყველაზე გამორჩეული შავი ფერისაა, ამჯერად ინსპირაციად იაპონიას იყენებს. გემახსოვრებათ, რომ გასულ წელს გიორგიმ კოლექციაში ინდოეთში მოგზაურობიდან მიღებული შთაბეჭდილებები ჩააქსოვა. ამჯერად ხელოვანის შემოქმედებას 5 სხვადასხვა ქალაქის კვალი დაეტყობა.
იაპონიაში ვიმგზავრე ხუთ ქალაქში: ტოკიო, კიოტო, ნარა, ჰიმეჯი და ოსაკა. ჩემ ოჯახთან ერთად ვიმგზავრე, ძალიან საინტერესო იყო არქიტექტურული ძველი არქიტექტურული და თანამედროვე არქიტექტურული ნაგებობები და რამდენი ჰარმონიულია ერთმანეთთან თანხვედრაში ეს ორი სხვადასხვა დროის არქიტექტურული ნაგებობები. გარდა ამისა ასევე ნაციონალური სამოსი, უამრავი საინტერესო სანახაობა არის მუზეუმებში. ბევრი რა საკვები და კულტურა ყველა ფორმით, თვითონ ადამიანები თავისი თავაზიანობით გამოკვირვა იაპონია, იმიტომ ძალიან სტუმართ მოყვარე და თავაზიანი და ძალიან ზომიერა სტუმართ მოყვარეები არიან. კიმონოს და სხვა ნაციონალური სამოსის ელემენტებით გაფორმებულ კოლექციას კვირეულის სტუმრები ღონისძიების ბოლო დღეს შეაფასებენ. მანამდე კი გეტყვით, რომ Fashion Week-ის დაწყებამდე 26 მარტს კვირეულის გენერალური სპონსორის თბილისი მოლის მთავარ ატრიუმში ოფიციალური შოურუმი გაიხსნება, რომელზეც სეზონური კოლექციები იქნება წარმოდგენილი და ეს უკანასკნელი ორი კვირის განმავლობაში გასტანს.